საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კომერციული მოსყიდვის ფაქტზე ერთ-ერთი ნაგავსაყრელის 4 თანამშრომელი დააკავეს. გამოძიებები დადგინდა, რომ ბრალდებულები ქვემო ქართლის ტერიტორიაზე განთავსებული ნაგავსაყრელიდან სისტემატურად ახდენდნენ გასანადგურებლად განკუთვნილ სხვადასხვა ქართული და უცხოური კომპანიების მიერ წარმოებულ და ქსელური სავაჭრო მარკეტებიდან ამოღებულ მოხმარებისთვის უვარგის და ვადაგასული ხორც პროდუქტებისა და საკონდიტრო ნაწარმის რეალიზაციას, რის სანაცვლოდაც იღებდნენ გარკვეული ოდენობის თანხებს. საქმეზე ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ერთ-ერთი კერძო პირი საცხოვრებელი სახლიდან ამოღებულია ბრალდებულების მიერ ნაგავსაყრელიდან რეალიზებული 1105 კილოგრამი სხვადასხვა დასახელების ვადაგასული ხორცპროდუქტი და 1115 კილოგრამი ვადაგასული საკონდიტრო დაწარმი. საქმეზე ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნებითაც მოპოვებული მტკიცებულებით აღნიშნული პროდუქცია საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. საქმეზე გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 198 მუხლის პირველი ნაწილით, 220 მუხლითა და 221 მუხლის მეოთხე ნაწილით, რაც არჩეული სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით.